Sagam shudobis es aris kurieri 6 saatze akhalambebs tamta gazashvili gagatsnobt. Azerbaijani sakartvelostvis ghirebuli mezobeli da strategiuli partneria ganatskhada premier-ministrma Bakoshi ekonomikur forumze sitqot gamosvlises. Irakli Gharibashvili forums Azerbaijanis prezidentis piradi mitsovet sapatio stobli statusit estreba. Premierma shua derepnis mishnelobaze isaubra tkva rom dakavshirebadobis khelshetsqoba sakartvelostvis strategiulad mishnelovania da kveganas aks mimzidveli biznes garema. Premier-ministrma ganatskhada rom bolotslebshi investitsiebi gakhortselda kveganis საავტომობილოგზების რკინი გზისტა აეროპორტების განახლებაში ასევე ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების შემუშავებაში. გამოყო ანაკლიის პორტის ასევე შავზღვის კაბელის პროექტი. ისაუბრა რკინი გზაზეც, აღნიშნა რომ 2024 წლის ბოლოს რკინი გზის გამტარ უნარიანობა გაორმაგდება და გახდება 58 მილიონი ტონა წელიწად. აზერბაიჯანი საქართველოსთვის ღირებული მეზობელი და სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენ ვამაყობთ რომ ჩვენ სერებს შორის მრავალსაუკუნოვან მეგობრობაზე დაფუძნებული ურთიერთობა უმაღლეს დონეზე. Ძურფასო კოლეგებო, ამჟამინდელმა გეოპოლიტიკურმა კონტექსტმა გაზარდა ჩვენი რეგიონის, როგორც მნიშვნელოვანი სატრანზიტო და ლოგისტიკური ცენტრის როლი, რაც ხელს უწყობს ტრანსპორტისა და ლოგისტიკური კავშირების გაუმჯობესებას. აღმოსავლეთ-დასავლეთის მარშრუტზე ვაჭრობის დივერსიფიკაციისა და გაფართოების მზარდ მნიშვნელობის გათვალისწინებით, ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი ხდება ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი და არსებული მარშრუტების საინტერესო ალტერნატივა. შუა დერეფანი ევრაზიის კონტინენტზე პოზიციონირდება როგორც ტურისტებისა და ნახშირწყალბადების რესურსების მიწოდებისთვის, შეიძლება ითქვას ყველაზე სწრაფი ეკონომიური და საიმედო არხი. ამიტომ აზერბაიჯანელ და ყაზახ კოლეგებთან ერთად ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ კორიდორში არსებული დაბრკოლებების აღმოსაფრველად და ყურადღებას ვამახვილებთ ინფრასტრუქტურის გამოჯობესებაზე, გამტარუნარიანობის გაზრდაზე, პროცედურების გამარტივებასა და ერთიანი სატარიფო სისტემის დანერგვაზე. დაკავშირებადობის ხელშეწყობას ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. ჩვენს ქვეყანას აქვს ძალიან საინტერესო სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა და ასე მიმზიდველი ბიზნეს გარემო. საქართველო უკვე თამაშობს მნიშვნელოვან როლს აღმოსავლეთ-დასავლეთის დაკავშირებადობაში და მისი საერთო პოზიტიური ეკონომიკური, ბიზნეს და ინსტიტუციური პერსპექტივა შეესაბამება ჩვენს მიზანს, რომ უზრუნველყოს სტაბილურობა და კეთილდღეობა მთელს რეგიონში. ჩემი მთავრობა მნიშვნელოვან ინვესტიციებს ახორციელებს მასშტაბურ პროექტებში რეგიონულ ვაჭრობის ხელშეწყობის მიზნით. ბოლო წლებში ინვესტიციები განხორციელდა ქვეყნის საავტომობილო გზების, რკინი გზისა და აეროპორტების განახლებაში, ასევე ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტების შემუშავებაში. ჩვენ ახლა მუშაობთ ახალი პროექტის განხორციელებაზე, რომელიც არის ახალი პორტის მშენებლობა ანაკლიაში და საბოლოო ეტაპზე ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის სიმძლარე იქნება წლიური 100 მილიონი ტონა წელიწადში. ასევე ჩვენ ერთობლივად მუშაობთ შავი ზღვის სალხოშა ელექტრონიკის კაბელის პროექტზე, რომელიც წამოვიწყეთ და რომელზეც ჩვენ გასულ წელს დეკემბერში ბუქარესტში მოვაწერეთ ხელი საქართველოს, აზერბაიჯანის, უნგრეთისა და რუმინეთის ლიდერებმა. ფიქრობთ, ეს პროექტი ძალიან საინტერესო იქნება არამხოლოდ ჩვენ რეგიონს, არამედ ევროპისთვისაც. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს რკინი გზის თურფუნვა გაზრდილი არის 48%-ით. 24 წლის ბოლოს რკინი გზის მოდერნიზაციის პროექტის დასრულების შემდეგ ჩვენი რკინი გზის გამტარუნარიანობა გაორმაგდება და გახდება 48 მილიონი ტონა წელიწადში. ჩვენ ასევე აქტიურად მუშაობთ აზერბაიჯანთან ერთად ბაქო-თბილისი-ხარსის სარკინიგზო ხაზის მშენებლობაზე, რომელიც 2024 წელს დასრულდება. მთავრობა ასევე ახორციელებს სერიოზულ სოლიდურ კაპიტალდაბანდებას აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალის პროექტში. ჩვენ ასევე მუშაობთ ახალი აეროპორტის განვითარებაზე, რომელსაც ექნება პოტენციალური გახდეს რეგიონული საავიაციო ტრანზიტული ცენტრი. საქართველო მოგხსენება ძურფას კოლეგებო, რომ მრავალი წლის განმავლობაში არის საიმედო პარტნიორი ენერგორესურსების ტრანზიტის კუთხითაც. ის მნიშვნელოვან როლს ასრულებს მიწოდების ჯაჭვში და უზრუნველყოფს ნედლი ნავთობისა და ბუნებრივი აირის უწყვეტ და უსაფრთხო ტრანზიტ სამხრეთ კავკასიის გავლით. ამასთან მე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ მნიშვნელოვნად დაინტერესებული ვართ ცენტრალურ აზიის რეგიონთან კიდევ უფრო მჭიდრო ურთიერთობის გარმავებით.
არსებული პოტენციალის სრულად გამოყენებით. Mi da unii șoară bolțrebs dinamică are ძალიან pozitivuri. Cier vitrodi Azerbaijan-tan saucio brunua gasulțeas gaizer 16%-it. Cels actueși aseve 16%-it aris gazdili saucio brunua da și adgena miliardura 30 milion dolari. Aseve Centralul Aziei scutive cu Anastan saucio brunua șarșan gaizer da 40%-it. Holo cels atitui smonacemebit Centralul Aziei cu Ekneptan, esmaciunebeli, as ormuzdati procentit aris gazrdi, da și adgine miliard 800 milion dolari. Regionul va arăta derticvegană romosă să acționeze pe alegerile bicișate cu mai cine tânta eurocaușertan. Este gând să dăm zilele care bășul mai economicul formuze să tot gămosul să scăgete. Am însătut mai tare să pălise alegerile bicișate cu mai bici acartulși investitori. Az lăs ormtel sâmbiate de miliarde în muncare bota bazarzat sudamas. Premier ministru mai s-a obrazat abilul bismișnul bazat cu care mi-am tăuat bismităuare mizanim și da bicișenar chunie bădăgnis noli politici. Și adică polot lăpși cu care economica ati procentet gaisarta. Promuzul automobilului Xebis, Taurobis, Polotelepsi, ce unic, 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 Mindav tkvarom 24 cels ertsul mosakhleze kada angarishebit MŠP ikneba 8500 dollarze meti. Garda amisa minda gagiziarot monacemebi rom chveni kveqnis saertshos rezervebi imdinari tslis ivlishi istoriul maksimums gautolda kholo MŠP-oba da sigarebe istoriul daban nishnulze davida. Chven aseve aktivurad vagzelebt Eurocaușeși integrațiaz, bolo ațăriza ci cioen muvățărăt căli asurebi și dachmebas, tauspăl vajrobas Europastan, amocme da tauspăli mimosulis regimi, tauspăli uizo mimosulis regimi Eurocaușeștan, și așa nu imigăt Europului perspectiva, da decembrie și velu debit ca indete status. Asevem i da unișorom Sakartvelo, rogorț economicului toasa zăresit mzardi potențialis cune cuegana, saimedu da stabiluri partnioria, Trebuie de ჩვენ ხელი მოვაწერეთ თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმებებს ევროკავშირთან, ჩინეთთან, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა დსთ-ს ქვეყნებთან, დიდ ბრიტანეთთან, არაბეთის გაერთიანებულ საამიროებთან და თურქეთთან. Და მთლიანობაში თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები საქართველოში ინვესტორებს აძლევს წვდომას 2.3 მილიარდიან მომხმარებელთა ბაზარზე. Აქვე მინდა აღნიშნო, რომ მიმდინარე წლის ივლისში მქონდა ძალიან წარმატებული ვიზიტი ჩინეთში. Da, ჩვენი ურთიერთობები გადავიყვანეთ ახალ დონეზე, სტრატეგიულ პარტნიორებს შეთანხმება გავაფორმეთ, რაც აძლევს ახალ შესაძლებლობებს არამხოლოდ ჩვენს ქვეყნებს, არამედ მთლიანად რეგიონს. Მინდა ასევე აღვნიშნო, რეგიონში ვართ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთან და ევროკავშირთან. Economicul reformă Azerbaijanis prezident Magasna Ilham Aliyev a zis că de bătut cu ochiul pșiarării stabiluroba mașinărșii zile băsau bari os economicul organul tarabaza. Porizmuiș monatele mai irtobliu proiecte bisau zile blobasa de coordonare bol mușa baza gama xule. Scolat gama matit mit. Pakoșim îmi dinareșe a xodrișe de gebik ne băt armata bolerat globaluri care bis planzem nișnelovania. Tu arăți stabilul roba mașina și izleba sau bari raime economic organul tare baza. Găsim soplios schoade schoare region și mzuinoare psomebi. Conflicte bide si schliani și etake bebi. Ce-n scoec nepsi, supev sunt și doba de stabilul roba. Țarma te bit mim din areops garmi tare bis dam și nebu bis procesebi. Ești ce ni sahăm ți pe bis de halhe bis didi mihceba de țarma te ba. Gasulța și în gavat zliereț pe ca siritadimi martulebebi. Programa și centralul Riazii s-a dat
Caucasiis monatilobat zalian vapazept. Khazgasas meliam khiv cheni maspinzeli Azerbaijanis zalis khmevats. Dartsmnebuli var shekhodris shedegebi ikneba naqopieri da tsarmatebuli, rats tavis mkhriv daeghdnoba saerton dobasa da pativiscemas, rats dghevandeli globaluri rqevebis fonze umnishnelovanesia. Cheni kveqana gaxda ertkvari kontinentaluri khidi Evropasa da Aziias shoris da es shesadzleboba sruad unda avitvisot. Transkaspiuri mimartulebit velodebit tvirtburunvis gazrdas. Eșua de repas mi-a bam sartrelisa da gzis inițiativas. Soplioși șecunili vitarebis ponze gansa cu trebit mișnalovania schoada sua platforme bis meșeobit. Sahem țipote șoris tanam șromloba. Europa are erti gamoțovist inașia, rogorița omi, migrațiuli crezisi, energo crezisi da da zabuloba ahluag mosauleci. Hoveliwe aman dagua naharom, cuen zadunda ui otiseti gadec vadelebis modziebis tuiz romlebit samomalo crezisebis șem trebași cuen progres sarșia perhips. Ungreti megobru lurtiertoba sașenebs Azerbaijantan da, centraluri Aziis sahem Geopolitiguri ცვლილებები კომპლექსურ გამოწვევებს ქმნის. Მიუხედავად ამისა, სპეკას რეგიონმა ეკონომიკური ზრდა გაჩვენა. Ყველაფერი რაც კეთდება, უნდა აჩქარებდეს გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების თვალსაზრისით პროგრესს. Ველი თქვენგან იმას, რომ ბევრი აუთვისებელი პოტენციალის ათვისება მოხდება და რეგიონალურ დონეზე დაინერგება ახალი სტანდარტები. Ჩვენ მზად ვართ ამ ძალისხმევის სტრატეგიული მხარდაჭერისთვის. Ungretisa da Sakartvelos monatsileoba am samidze განსაკუთრებით მნიშვნელოვნად მიმაჩნია. Თქვენ შეგიძლიათ ჩვენი იმედი გქონდეთ ამბიციურ ხედვებში. Formis dacăbamde Irakli Gharibashvili Ilham Aliyev shekhoda shekhodra Bakoshi Ganjelikis samtarobo rezidentsiashi gaimerta. Administratsiis tsnobit qoladgoba gamakhulda ori kveqnis megobrul urtiertobebze da aghnichna rom Azerbaijani Sakartvelos ert-erti tsamqvani savaqro partneria. Kanikhila strategiuli tanamshrolobis saketkhebi vaqrobis ekonomikis energetikis transportis da logistikis mimartulobit. Imzhele shua darapnis ganutarobis perspektivebze rats gulisqobs rkinigzis modernizatsias portebis da gzebis gaphartobebas kanikhilas aghmosavlet dasavletis chkarosnuli magistralis mshenobloba. Da Bakot Pelisic Arsesirkin există proiecte romelice, Irakli Gharibashvili scumet, uprogazile, repsori, care ne sa transportul potențial. S-a gândit, samo malo, da, gândit, magistrali, gahteba, Europa, Caucasia, Aziz, Sarkin există derepnis nacele. Ura treba gama, huda, șauiz, huiz, alhușa, abelzem, izganul tarbesa, da, proiectul smișnul, abelzem, hare, mai mșele, sunt sofios, da, regiun și arsa, bulu, sa, hobi, sa, get, habzet. Premier ministru, mai mediga, mutkarom, Azerbaijani, somhet, tanzalian, malega, formeps, sam și da, bășet, ahmebas. Ertzadze Medhas gagrdzelda parlamentis tamchdomaris samushao otakhshi opozitsiastan shekhvedras. Saparlamento umravlesobas da oponent deputatebs shoris ganxvis ert-ert tema Freedom Ninjas iniciativa iqo, romlis mtavari motkhovrats laminirebuli piradobis motsmobit archevnebshi monatsileobis upleba. Opozitsia sakanomdeblo proekts 2024 tslis archevnebistvis saptkhis shemtsolad miichnevs. Tumsa shekhvedris shemdegi tkva rom mat otsnebisgan miiges konkretuli pirobebi rats cheamtsirebs msgavsi dokumentis mkhone amorchevlis raodenobas ert-ert berketi aris is rom 11 წლამდე გაცემული ლამინირებული პირადობის მოწმობები ძალა დაკარგულად გამოცხადდეს. Მარიამ კოპალეიშვილი გაგარკვევთ დეტალებში, მარიან, უფრო ვრცლად რომ გვიამბო, რა კომპრომისულ ვერსიაზე შეთანხმდნენ მხარეები. Პირველი ნაბიჯი გადადგმულია, ამას ამბობდა დღეს საპარლამენტო ოპოზიცია შალვა პაპუაშვილის კაბინეტიდან გამოსვლის შემდეგ. ოპოზიციის და უმრავლესობის მთავარი განსახილველი საკითხი დღეს პარლამენტის თავმჯდომარესთან იყო სწორედ ფრიდონ ინჯიას ინიციატივა, რომელიც არჩევნებში ლამინირებული პირადობების შემოღებას ითვალისწინებს. Როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, სწორედ აქ ხედავენ ისინი მთავარ პრობლემას იმასთან დაკავშირებით, რომ 2024 წლის არჩევნებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს გაყალბების მაღალი რისკი. შესაბამისად, ახლა ისინი დღეს ხელისუფლებას მოუწოდებდნენ იმას, რომ დაიწყოს კამპანია ID ბარათების გააქტიურებასთან დაკავშირებით, მეტიც უფასოდაც კი მიეწოდოთ მოქალაქეებს სურვილის შემთხვევაში და რაც მთავარია, შეჩერდეს ფრიდონ ინჯიას მიერ წამოწყებული ინიციატივა. Pozitivuri valdebuleba ხელისუფლებაზე, რომ კამპანიის ფარგლებში და მათ შორის იმით, რომ უფასოდ შესთავაზოს ამ პირებს ID ბარათის აღება, მოხდეს მაქსიმალურად ჩანაცვლება ძველი პირადობების. Მათ თქვეს, რომ ჩანაცვლების პოლიტიკური ნება არსებობს, რომ იქნება გონივრული ვადა ამისთვის განსაზღვრული და რომ ინტენსიურ კამპანიას ამისთვის დაიწყებს სახელმწიფო. Ხა ბუნებრივია, ამას უნდა მოყვეს ინიციატივის გაჩერება. Თუ ეს ასე არ მოხდება და სინქრონში არ იქნება ეს ორი საკითხი, რა თქმა უნდა, აღმოჩნდება სამწუხაროდ, რომ ეს იყო ყალბი დაპირება. Შევთანხმდით
როგორც ოპოზიცია, ასევე საპარლამენტო უმრავლესობა, რომ ეს გზა არის სწორი. დაგვეთანხმნენ, რომ უფასოდ და პირადობის მიტანით მოხდება ამ პროცესის გაგრძელება. რაც შეეხება იმ კანონპროექტს, რაც იყო წარმოდგენილი ბატონ ფრიდრიხ-ფრიდონიჯიას მიერ, ალბათ პირველმოსვლა მიღებულია და გაუქმდება. წავიდა დისკუსიაში მმართველებით, რომ 2011 წლამდე გაცემული პირადობის მოწმობები საბოლოო ჯამში გაუქმდეს, მათ ნაცვლად ხალხმა ახალი აიღოს. ამ კანონპროექტის განხილვა ალბათ შეჩერდება. Da, შემოვა ახალი კანონპროექტი ან ეს კანონპროექტი გადაკეთდება ცოტა სხვანაირად. Შესაძლოა ფრიდონინჯიას ინიციატივამ აქტუალურობა არ დაკარგოს, თუმცა როგორც უმრავლესობის წევრები ამბობენ, ამას დაემატება ერთი ჩანაწერი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ 2011 წლამდე გაცემული ძველი პირადობები გაუქმდება. უმრავლესობის წევრების განცხადებით ასეთი არის დაახლოებით 200,000-ზე მეტი პირადობა, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ამომრჩეველი გადაწყვეტს გარკვეული შეხედულებების ან ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით, რომ მას არ სურს აიდი ბარათის აღება, ის მაინც უპრობლემოდ შეძლებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, თუმცა მთავარი, რაშიც თანხმდებიან უმრავლესობაც და ოპოზიციაც, არის სწორედ ის ნაწილი, რომ ასეთი ადამიანების რაოდენობა არის შედარებით მცირე. კანონპროექტის მიხედვით იმ ადამიანებსაც ექნება თმის მიცემის უფლება, რომლებსაც არ აქვთ ელექტრონული პირადობის მოწმობები. თუმცა ასეთი პირადობის მოწმობების რაოდენობა დავა მინიმუმამდე, მაქსიმუმ იქნება 500 კაცი პირობით და 1000 მეტი არა. ყველა ეს პირადობის მოწმობა დაკარგავს იურიდიულ ძალას, რომელიც არის 2011 წლამდე გაცემული, ანუ იქამდე გაცემული, ვიდრე ამოქმედებოდა ჩიპიანი პირადობის მოწმობები და შესაბამისად ყველა შესაბამის ადამიანს დაჯერდება პირადობის მოწმობების გამოცხადება. აქედან გამომდინარე, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ისეთი ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც ექნებათ არაელექტრონული პირადობის მოწმობები, მათ რაოდენობა იქნება მაქსიმუმ 500,000 კაცი. ოპოზიცია შფოთავდა იმაზე, რომ არსებობდა 200,000-ზე მეტი არაელექტრონული პირადობის მოწმობა და შეიძლებოდა ეს პირადობის მოწმობები ვიღაცის გამოიყენებინა манипуляციისთვის. სხვა ამაზე შფოთავდა. და ჩვენ შევჯერდით დღეს რაზე, რასაც ხარს დაუჭერთ, რომ ამ 230,000-დან გაუქმდება 229,800 პირადობის მოწმობა. არ არის ეს პრობლემის გადაჭრა. მორჩა პრობლემა აღარა. შევჯერდით ოპოზიციას თანახმა, ემხრობა ამ ყველაფერს, თავიდან ბოლომდე გამოირიცხება ის რისკები, რაზეც საუბრობდა ოპოზიციას. პრაქტიკულად ჩვენ შევთანხმდით და მგონია, რომ იდეალურ გამოსავლამდე მივედით. ამ წუთას არსებობს 223,000 ცოტა მეტი მოქალაქე, რომელსაც აქვს ლამინირებული პირადობის მოწმობა. ერთი მათგანის რომ დაჩეს, ეს ლოგიკა სწორია თავის მხრივ, რომელიც მივა საარჩევნო უბანზე და უწერია პირადობის მოწმობაში უბადოდ გაცემული პირადობის მოწმობის შესახებ, მიდითება არის ის. უარს ვერ ეთქვი და საარჩევნო ხმის უფლების გარეშე ამ ადამიანს ვერ დატოვებ, მით უმეტეს 223,000 ადამიანს. ამიტომ ეს რომ პრაქტიკულ და თეორიულ მინიმუმამდე დავიყვანოთ ამ ადამიანების რაოდენობა. მოვიფიქრეთ ასეთი რამ და სხვათა შორის დაგვეთანხმნენ ჩვენი ოპონენტები, რომ ჩვენ ვაწარმოებთ კამპანიას და კამპანიის პარალელურად ეს კამპანია იქნება კანონმდებლობაში შესატანი და შემდეგ უკვე შეტანილი ცვლილებების ფონზე, რომლის მიხედვითაც კონკრეტული რიცხვი დღე იქნება დათქმული კანონის მიერ, რომლის შემდეგაც აღარ იმოქმედებს ეს პირადობის მოწმობა. მაგრამ ის ადამიანები თუ იქნება გამონაკლისი, რომლებიც მიიჩნევენ სხვადასხვა შეხედულებების გამო, მაინც მიიჩნევენ, რომ მათ არავითარ შემთხვევაში არ უნდა აიღონ ელექტრონული მოწმობა, ID ბარათი, ამ შემთხვევაში მათზე კვლავ გაიცემა ესეთი მოწმობა. თუმცა ასეთი დღეს, თუ არ ვცდები, რამდენიმე ასეულიც არ არის. მოქმედი კანონმდებლობა კი ასეთია, რომ მომდენო 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას შეძლებენ მხოლოდ ის პირები, რომლებსაც ელექტრონული პირადობის მოწმობა და ასევე საქართველოს მოქალაქის პასპორტი აქვთ. ჩვენ ვიცით, რომ პარლამენტმა პირველი მოსმენით უკვე მიიღო ფრიდონინჯიას მიერ შეთავაზებული ინიციატივა, თუმცა დღესვე მოვისმინეთ ისიც, რომ აღნიშნული ინიციატივა გადახედვას ექვემდებარება და მას ეს კონკრეტული ჩანაწერიც დაემატება, რომელზედან დაკავშირებითაც პარლამენტი უკვე მოგვიანებით დაიწყებს მსჯელობას. Madloba Mariam Kopaleshvili saubrovda pirdapir eterši.
Ხელჩართული ჩხუბი ქობულეთის აგრებულაში სხდომაზე ნაციონალური მოძრაობის და ქართული ეცნების წევრები ერთმანეთს ფიზიკურად და სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. დეპუტატები ქობულეთის 2024 წლის ბიუჯეტს განიხილავდნენ. სხდომის მიმდინარეობისას ოპოზიციის წევრებმა უხარისხეს შესრულებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებსა და კორუფციის რისკებზე ისაუბრეს. მართველმა გუნდმა ბრალდებებს აბსურდული უწოდა და ნაციონალური მოძრაობა შოუს დადგმის მორიგი მცდელობაში დაადანაშაულა. სიტყვიერი კამათი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაისახა. Შეიძლება ამ დროს ადამიანებმა ისაუბრო ხოდ, ანუ, ხოდ ამ დროს აგრესია გამოავლინენ და წამოვიდნენ ჩხუბით. როდესაც ოპოზიციის წარმომადგენელი კოლეგას არაინტერესებს ბიუჯეტთან დაკავშირებით შემოსული საკითხი, არაინტერესებს მოსახლეობის კეთილდღეობა, მას მხოლოდ ეს სიტყვა ერგება. რადგან ისინი დღეს უშლიან ხელს, ისინი ხელს უშლიან მომავლის განვითარებას. Ხვარის ფონზე მიმდინარეობს რუსთავის აგრებულოშიც ბიუჯეტის განხილვა. მთავარ ფინანსურ დოკუმენტს დეპუტატებს ქალაქის მერი აცნობს. ბიუჯეტი 25 მილიონი ლარით იზრდება და 112 მილიონს შეადგენს. დოკუმენტს ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნება. ამ ქალაქის შემთხვევაში კი ოპოზიციას აგრებულოში უმრავლესობა აქვს. როგორც ნაციონალური მოძრაობის და გიორგი გახარიას გუნდის წევრები აცხადებენ, ბიუჯეტი არ პასუხობს მოსახლეობის საჭიროებებს. სალომე უერთაშვილი მუშაობს რუსთავში და მისგან მოვისმენთ დეტალებს. სალომე, რა განცხადებები კეთდება სხდომაზე, შეძლებს თუ არა საკრებულო ქალაქის ბიუჯეტის დამტკიცებას? Ახ უკვე ცნობილია ის პოზიცია, რომელიც 2024 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით საკრებულოს ოპოზიციას გააჩნია. ისინი მხარს არ უჭერენ აღნიშნულ ფინანსურ დოკუმენტს და ამ პოზიციის დაფიქსირებას დღეს კენჭისყრაზეც აპირებენ. ხმაურის ფონზე დაიწყო ბიუჯეტის განხილვა რუსთავის საკრებულოში. ოპოზიციის ნაწილი, უფრო კონკრეტულად კი ნაციონალური მოძრაობა, ითხოვდა, რომ საკითხი პირდაპირ კენჭისყრაზე დამძგარიყო და არ მომხდარიყო მისი განხილვა, რადგან როგორც ისინი ამბობდნენ, კომისია ბის სხდომაზე აქტიურად მიმდინარეობდა ბიუჯეტის დეტალური განხილვა, თუმცა მათ ამ მოთხოვნას არ დაეთანხმა არც ნოლა ცაბიძე. შესაბამისად გაგრძელდა სხდომა, მან წარმოადგინა ბიუჯეტის პროექტი, თუმცა ნაციონალურმა მოძრაობამ დატოვა საკრებულოს სხდომათა დარბაზი. ისინი შეუერთდებიან საკითხის განხილვას მხოლოდ კენჭისყრის პროცესში. როგორც ნინოლა ცაბიძემ აღნიშნა, ეს აშკარავებს იმ დამოკიდებულებას, რომელიც ოპოზიციას 2024 წლის ბიუჯეტთან მიმართებით აქვს. ის ამბობს, რომ ბიუჯეტი 25 მილიონით იზრდება და ის სრულად მორგებულია რუსთავის მოსახლეობის ინტერესებზე. ახლა უკვე დავიკითხოთ, თქვენ რო ეს ბიუჯეტი არის, ამი ვიცით, რომ თქვენი შეხედულებით ეს ბიუჯეტი არის კარგი, საუკეთესო და გადასაღები. ეს იყო აქ ნაფამი. ამის მოსმენას არ ვაპირებ. თუ გიგაცნობთ, თქვენ გუცნობთ ის რომ ამ ბატონო, ბატონო მოისმინოთ. იმიტომ რა ქვია, რომ აბა დაბოდა, რატო ჩავსულთ? რა ბატონო, მოსახლეობას ეუბნებით, რომ ბიუჯეტის განხილვა არ გვაინტერესებს? ანუ მოსახლეობას ეუბნებით, რომ ბიუჯეტის განხილვა არ გვაინტერესებს? ანუ თქვენ როგორ წარმოგედგენთ ის ხალხს აინტერესებს რა მოხდება და მართლაც დაღლილია ეს ხალხი ამ პოლიტიკური კინკლავობით და ერთი საათი გაძლება შეიძლებოდა რომ ბიუჯეტის მთავარ პრიორიტეტებზე ცუდია, კარგია, ეს რა თქმა უნდა თქვენი შესაფასებელია, მაგრამ საშუალება რომ მოგვეცეს მთავარ პრიორიტეტებზე ვიმსჯელოთ. მადლობა ბატონ თავმჯდომარე, რომ ნახევარად ცარიელ დარბაში თუ ნახევარად სავსე დარბაში მაინც გვეძლება შესაძლებლობა მერის გუნდს წარმოგიდგინოთ პროექტი ბიუჯეტის. სხდომა საკრებულოში ამ წუთებშიც გრძელდება. 2024 წლის ბიუჯეტის განხილვას, როგორც უკვე გითხარით, არ ესწრება ნაციონალური მოძრაობა. ამ ეტაპისთვის სხდომათა დარბაზში მყოფებიან ქართული ოცნებისა და პარტია საქართველოსთვის წევრები.
Madloba Salome Uertashvili saubrobda Rustavidan pirdapir etershem. Gamoiqitxeba tu ara 7 noyembris sakmeze Salome Zurabishvili kitxva aktualuri Mikhail Saakashvilis ganzxadebis shemde gaxta. Bolo sasamartlos xdamaze qopulma prezidentma Badri Patarkatsishvili saxmtsipo gadatrialebis organizebashi kidev ertkhol da danashaula da imjamindel protsesebshi FSB-s kvalze isaubra. Amis shemdeg uko ganzxadeba noyembris aktsiebis ertertma organizatorma Goga Khaindravam gaaketa da moitxova mastan ertad daiqitxon. Sva organizatorebits mat choris daasakhela Salome Zurabishvili da Uite, Supașului, Gubasani, Kidze, da, mașina de opoziție, schvali derebe. S-a samartlo procese, mukmedi prezidentis, da, schva politicose, biscamu, zahebis idias, gan schva gulișa, pa se bavim, ca opoziția, și ați hadabarom inițiativa, mhod politicur, mizneb, sem se hureba, tunca cartul, ets nebistis, sa interesua, ra gan schva de bebs, gaget, da, ce nebis, mice, mistros, Salome Zurabishvili. Kremlis mizani iqo is rom gadatrialeba moiqo sakartveloshi, rasats ver miaghtsia Goga Khaindrava saubrobs imaze rom titkos raigatsa vigatsa danashauli chaidina faktobrivi masala mtkitsebuleba arsebobs es mtkitsebuleba mat choris sajaro sivrtseshi idzebneba da sheglia dagooglot da nakhot vis mokla igegmeboda vis rogor apirebnen gadatrialebas kveqnis da rogor chaishala es qualaferi rogor tsarmogidgeniat 2012 წლის შემდეგ 12 წელი გავიდა. Აი, რას უნდა ემსახურებოდეს ლოგიკურად ეს ყველაფერი? არასერიოზულია ეს. ამ 20 წლის განმავლობაში იმდენიმე მიტინგი ჩატარდა, იმდენი რამ უნახია აქ უსტაბილის პროსპექტს, რომ ფაქტობრივად დღეს პოლიტიკოსი არ იქნება, მისი გამოკითხვაც ასე ვთქვათ, არ იქნება ამა თუ იმ ხარესმიერ მოთხოვნილი. არასერიოზულია ეს. Ხდება დიმინის არ ყველამიც რომ საგაშული მატყუა რა მას სამნა გაუტარო ხო ბუნებრივია ასეთი ტყუილი დანარჩენ ხა იბრძოდ რა როგორ იქნება ეს მინიმუმ რაც განცხადება მაინც გააკეთოს ეთანხება თუ არა იმას რომ ის ხელმძღვანელობდა FSB-ს დირექტივებით მართულ პროტესტს ანუ მინიმუმ განმარტება ხომ უნდა გააკეთოს მის მხრიდან დანარჩენ იბრძოდ როგორ წავა არ ვიცი მაგრამ ფაქტიურად მათ შორის Salome Zurabishvilis დააბრალა იხილა სააკაშვილმა ის რომ ის ხელმძღვანელობდა ის იყო ერთ-ერთი ხელმძღვანელი პროტესტისა რომელიც თითქოს იყო წარმართული FSB-ს მიერ ამაზე გოიმური და მდაბიო მესიჯი რაც რუსეთუმეობის დაბრალება არ არსებობს არგუმენტი არ გაქვს არანაირ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით უნდა თქვა რომ რუსული იყო თემა ახლაც გაახსენდა ის ამბავი არგუმენტი არ ქონდა რა უნდა ეთქვა 7 ნოემბერთან რუსული ამბავი იყო ახლაც იძახეს დღეს ვინც ოპოზიციაშია და იმ კლასტერშიც კი გადააბარგდნენ მოუწია სააკაშვილს რომ თავი რომ ემართლებინა ისევე ეს გოიმური და დაბიო მესიჯი გამოიყენებინა მათ წინააღმდეგაც ახლა ისინი უნდა გამოვიდნენ და თქვან ისინი აქციებს აორგანიზებდნენ თუ რუსული გადატრიალების მომხრეები იყვნენ თუ საჭირო ჩათვლიან დაკითხავენ თუმცა უნდა ითქვას რომ გამოსაკვლევია ეს ამბავი რაღაცა ფორმით პოლიტიკურად სამართლებრივად რაღაცა ფორმით გამოსაკვლევი ამბავია რაში იყო საქმე Naționalul მოძრაობაში Nicamelias და მის გარემოცვას პარტიის წევრებად აღარ მიიჩნევენ. Ეს მას შემდეგ, რაც ყოფილმა თავმჯდომარემ და მისმა გუნდმა მანიფესტ ხელი არ მოაწერეს. Უფრო მეტიც ისინი გუშინდელ ღონისძებაზე საერთოდ არ მისულან. Დღეს ნაციონალურ მოძრაობაში უკვე ახალი რეალობა აქვს. Nicamelia პარტიიდან არ გაურიცხავს, თუმცა ამბობენ, რომ ის და მისი თანამოაზრები არალეგიტიმური წევრები არიან და არ აქვთ პარტიის სახელით საუბრის უფლება. Ის რომ გუშინდელ დღეს და ეგრეთ წოდებულ ერთობის აქტს თავიდანვე წყალგამყოფის ფუნქცია უნდა შეესრულებინა და დარწმუნდნენ Nicamelias Gunchi. Tel proces Bachodolidze Kviprosis Klasu Kavshirebs. Shebosebebi gaketda kartulats nabashets martvel Gunchi miachnet rom natsionaluri mozdraoba ukve didi khania agar aris ertiani da perspektiva art Saakashvili sakhelit gavtsalebul initsiativebs aps. Prezidentma Saakashvilma zalyan tsalsakhat ganmarta რომ ვინც არ აწერდა ერთობის მანიფესტს ხელს ის თავად იღებდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას პარტიის დატოვებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, Nicamelias მხრიდან აღნიშნულ მანიფესტზე უარი და პრეზიდენტისთვის კონტრშეთავაზების გაკეთება კონტრდოკუმენტის სახით არის მისი პოლიტიკური განაცხადი პარტიის დატოვებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, არ განვიხილავთ მას პარტიის წევრად. Și გამრიცხველები არიან პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ მაშინ როდესაც პარტიის თავმჯდომარე გვესაუბრება გლის ბილეთების დარიგებით მაშინ როდესაც პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე აღიარა რომ ის მანიფესტი ვითომ რომ უნდა ყოფილიყო გამამთლიანებელი რეალურად პირდაპირ ითქვა ემსახურებოდა გახლეჩვის მიზანს კონკრეტული ადამიანების პარტიიდან ჩამოშორებას შესაბამისად ჩვენი მხრიდან
Cetili amas daesmeva, ghirseuli adamianebis, principuli adamianebis, pasuhi ikneba, matan ertat, mepiradat. Politicul momava s-a tot urcat. S-a acasus amu parebuli, halchia romelis, amu paruit movida, tauș domare obaz, raga să poste bzeda, mati interesim, tavari, rațari, stișro, mohtu în parlament și siași, zogi rau, kiproși gai seinos. S-a șuat su era geneben, asta cu habei șulim Elias, tapiris pirebista, conflictis sakmes, aruci media, raga să bolunde. Eu pane n-am imestrat, ce tu s-a interesat Araris, ce tu s-a interesat Araris, nu e tema sulisului, ați prodit Hanskar Zeldeba, e complet timid, tu gătești să spune Brivia, ce tu s-a modit Hanskar Zeldeba, e imediat, e de oprimitat, gargma e ben, am imestrat și da pe respire basta, e inclaubas, meliar od salge, gauite, salge, bardia, ce am ocalibus, 8% ai greps, te 8% i dai gargeba, atkunda, ați muzrau basta, atkunda, titoli procent e na neban, ați muzrau basta, se ați prioritatea garga, am boluberi de scamul obașii, da, e 8% i smatui saris asana, nu mă sasta gargaus. Elias Casule și Antoine și am tot sota în anebat, magram, tan și unitate svertove, nu ar trebui Altoba Sagrablos, urma fracția națională Rimazrova, datova, Nargis, Ablaza, Romanic, opoziția Uriparte, Sregepši, Urete, Sothitzli, Danelic, Haboda, Ambopsom, Partija, Šide, Dapiris, Pirebis, Mizezita, Obstevotate, Stmit, Mistuis, Gundis, Orat, Galopa, Miu, Rebelia. Național Rimazrova, Sugo, Opilic, Auris, Sagrablos, Sakmenovis, Gagrzelebas, Dam, Ukidebeli, Deputate, Status, Sidgegnos, Altobos, Udzdec, Hramet, Sauris, Sagrablos, Național Rimazrova, Amdrom, Dec, Sameti, Deputate, Tihot, Armat, Kenele. Pirvali ivlisi da srul ganakodze momushave masstavlobelta khelpasebi 500 lairit gaizrdeba. Temis shesakheb brifingi ganatlobis ministrma gamarta Georgi Amilakhvaris ganzkhadebit mushaoben akhali sakhelpaso politikis chamoqalibebaze, rats polo tslobis ganmalobashi uprecedentot gazrdis pedagogta anazghaurebas. Ministrma akve opozitsiis mkhridan dezinformatsiaze tsisaobra. Chemi ministrobis pirvalive dghidan premier-ministr Irakli Gharibashvilis zlieri mkhardacherit დავიწყეთ ზოგადი განათლების საფეხურზე არსებული ყველა ძირეული გამოწვევის იდენტიფიცირებაზე მუშაობა და მათი გადაჭრის გზების შემუშავება. ყოველად მიუღებელია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისა და მათი წარმომადგენლების, ასევე პოლიტიკურად ანგაჟირებული პირების მხრიდან იმ დამაზიანებელი დეზინფორმაციული კამპანიის წამოწყება, რომელიც მიზნად ისახავს მასშტაბებელთა ხელფასების უპრეცედენტო ზრდის შესახებ გადაწყვეტილებისთვის ჩრდილის მიყენებას. მასშტაბებელთა დაფასებისა და მართვის ღირსეული ანაზღაურების შეთავაზების მიზნით მიმდინარეობს როგორც ახალი სახელფასო პოლიტიკის ჩამოყალიბება, ასევე სხვა მხარდამჭერი პროგრამების შეთავაზება. ახალი სახელფასო კონცეფცია მოიცავს პედაგოგებისთვის ხელფასების უპრეცედენტო ზრდას და სრული დატვირთვის პირობებში, ამჟამინდელ არსებულ ხელფასთან მიმართებაში. მასშტაბებელთა ანაზღაურების ზრდა ბოლო წლების განმავლობაში იქნება უპრეცედენტო. Სრულ განაკვეთზე მომუშავე მასშტაბებელთა ანაზღაურება საშუალოდ 500 ლარით და მეტით გაიზრდება. ეს არის კურიერი 6-ზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. საქართველოს სამი მოქალაქე დააკავეს საფრანგეთში, მათ ალექსანდრე პუშკინის იშვიათი გამოცემების ქურდობას ედავებიან. ფრანგული მედიის ცნობით, რუსი პოეტის ნაწარმოებები ბოლო დროს ბაზარზე ძალიან მოთხოვნადია. დაკავებული არის ერთი კაცი და ორი ქალი, ისინი პარიზის გარეუბანში ხელოვნების ნიმუშებით უკანონო ვაჭრობის წინააღმდეგ ბრძოლის ცენტრალურ ბიუროში იმყოფებიან. მედიის ცნობით, პირველი ქურდობა ივლისში ლიონის ბიბლიოთეკაში მოხდა, სადაც ვიზიტორმა ორიგინალი ასლი შეცვალა. ოქტომბრის დასაწყისში კი ორი სამართალ დამრღვევი პარიზის ენებისა და ცივილიზაციების ეროვნულ ინსტიტუტში შეიჭრა, ათამდე ხელნაწერი გაიტაცა და ადგილიდან თანამზრახველის ავტომობილით მიიბალა. ფრანგული გამოცემის თანახმად სავარაუდოდ იგეგმებოდა გამოცემების შავ ბაზარზე კოლექციონერებისთვის მიყიდვა, ან ევროპაში არსებული რუსული კულტურული მემკვიდრეობის ნაწილის რუსეთში დაბრუნება.
Israel s-a dehamășorit droiubiti zavi, am acum de bulia Israel m-a ramdermit sotis tindai scos acotari pirobișe surle bagar salda video, masalat turogor gamogat Israeli specam sahorems, ertertit sehidam patim rabit, res Israeli uzdat schramet palestinas, hambasiki Israeli samitat, islandis tormet mokalakis gata visuflems. Ucam zadar ispert prelinda sa medicină o tahebi Israel și da sa brunabelit o abis da sa hotbet. Sa ertogeam și gazi din ormut zdat mzeos, holo Israeli din asormut zdat palestinel patim rzgaușoben. Bisnațelia gazi sector și humanitarul dahmare bișetanăți. Ot triani pauzi stros anclav și humanitarul dahmare bit ora si satvrtoșeva, mosolnelia gaza și asoțdatia ta silitri satsuau șetanăți. Teroristul idaci cu pe Bahama se ați hadepsrom zadar izgata a visului scolam zevali tu Israeli, vela dacă au bil palestinel sapatim robidan gaușops. Sakartvelos și DRG modelul samokmedebiden ert cels chartalobis msoplio organizaciis da latvijas eronuli saagados ekspertebi apaseben. Mati tkmit kveqanam reformis shedegad mishnolovan progres da tsarmatebas miagtsia samedicino datsisabulebebis dafinansebis DRG modelis sakartveloshi 2022 tsilis noembershi amokmedda. Reformis daqebidan 1 tsilis shemdeg samedicino servisebze patsientis tana gadaxta ofitsialuri informatsiis samjer 27-dan 10%-amde shemtsirda. Latvia și e sistema cu atizelia arsebops, igi namdulat guehmareba, efecturubași. Cueni gamut silebis 6 sau 10, tkvensku e ganeși misi gamuk enebis toal sa zvisit. Rodesat sakartvelos și chamovedi namdulat gaucebuli darci, tkven mir mihceuli progresit, radgan am irtic vizganmolobași, tkven namdulat imaze mec miahci e zogirti mimartulebit, vidre cuen atizelis ganmolobași. Es 6 anișnavia, tkven namdulat sirumiseulat da storat mokmedept. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ რეფორმების მომზადება და ვფიქრობ რომ საქართველომ ეს ძალიან კარგად გააკეთა. ქვეყანას შეუძლია იამაყოს დაწყებული პაციენტების მხრიდან თანაგადახდის შემცირებით, იმიტომ რომ ის მართლაც შემცირდა. მეორე საკითხია პროცესში დაინტერესებული მხარეების ჩართულობა. DRG-ის იმპლემენტაცია არ არის მხოლოდ ერთჯერად იქმედება. ის საჭიროებს მუდმივ მონიტორინგს, რათა იცოდეთ, სად არის სირთულე და რისი დახვეწაა საჭირო. Საქართველოს 20 წლამდე ძალო სათანაკრების სამშობლოში 10 მედლი დაბრუნდა მექსიკის ქალაქ გვადალახარაში დასრულებულ მსოფლიო ჩემპიონატზე ქართულმა სპორტსმენებმა წარმატებით იასპარეზეს საუკეთესო შედეგი მარიამ მურღულიანმა აჩვენა. მას 3 ოქროს მოპოვება შეძლო და მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. ბრინჯაოს მედლებს დასჯერდნენ საბა ასანიძე, ზურაბ ხალაძე, გურამ ვეკუა და გიორგი კირვალიძე. Lotsavt chvens gunds mtlianat kartul sports vinaidan 10 mopovni medali metqelots imaze ro gundi martlats kargat iqo momzadebuli tu archatlit im ramodenime imedgatsrvebas karkol kategoriebshi sadats magali kharis smedlis sheileba agvebzola tunza ezeniaren chveni momovali da chven momovalze ar sheileba agvistma pirikit gamamkhnevot mkhari dauchot mat am tsarmatebas da imedia es qela starti mat გადაუზდის უკეს დიდების ნაკრებში ადგილს დაუკვირებს. ძალიან ემოციური იყო ჩემთვის ეს გამარჯობა და ძალიან მიხარია და მადლობელი ვარ ყველა იმ ადამიანის, ვინც გვერდში მიდგა იმ მომენტში. ატაჩში მოვიპოვე ოქროს მედალი, უდიდესი კონკურენცია იყო ჩემ ზონაში, საერთოდ ყველა ზონაში. აკვრაში გავედი მე-6 ადგილზე, ორ ჭიჭში, მთავარ ჭიჭში დავიკავე მე-3 ადგილი, საერთო ჯამში გავხდი მსოფლიო პრიზიორი. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მეორე შაბათამდე გემშვიდობებით.